Turizmi se rulează în administrație, se de companie Caucasus Travel Georgian Hospitality Group. Inițiativa este mai și să cartușe snobili americani de europeni, blogeri de influențări pe Chamovlin. Pres turismi zania americi șerte bulistate, evident de europeni de cartușe turistul în acadă, bismă zidueță să cartușe turistul în mimertul la biscațină, ba matuis. Organizatorii bismă cumit influențări pe rumul la cartușe Chamovlin, practicul atât tel inglisul renovan sam pares muit sau de mati amotro bulista pe cele bebi post-covid perioadă și șeis reba upro efectorii ospitre pictapi reclamă. Temese, tavad inițiatorii companiei s-au putut nebeli să bagi gnezei sau prop, ce internet, birta prieteni și tilam și tobi, samat loparem, ce internet, atat, pe toi însă, bast studia și da, uite, tot influențere, pit, real urat, conișeit, sol, ho marketingul companiei s-gzebi, uke. Da, de ce s-o rebeșe, uite, tu și el, pentru că ești nebat, uite, rom. Am influențere, pit, ceamu, cu anaris, rasa cu el, eronul administrației, inițiativa, da, mas, har sugers, da, horțel de ba, USAID, har da, ce. Ჩვენი დამსახურებამ მხოლოდ იმაშია, რომ რამოდენიმე წლის წინ ყავდა ჩამოყვანილი ადამიან რიჩარდ ბენქსი, შემდეგ ეხლაც ავყავს აი ამ წუთას ძალიან საინტერესო პიროვნება, რასენ მაგეთ, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, რომელიც სწორედ ამისთვის არის ჩამოსული, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენი სტუმარია, ხელი შეუწყოს ამ ინფლუენსერების ჩამოსვლას, ასე რომ მინდა რომ კორექტულები ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში. ეს არის USAID-ისა და ეროვნული ადმინისტრაციის პროექტი. Romel Tsaris, ძალიან ცნობილი ტურიზმის, ასე ვთქვათ, პუბლიცისტი და ჟურნალისტი და ფაქტიურად როგორც ცელებრიტი ამერიკაში და აი ამ კომპანიის წამოწყებული ინიციატივა, რომელიც მრავალ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, შესრულდა. გაკეთდა ეს პროექტი. პირველ რიგში ეს იყო დაიწყო ირლანდიით, როდესაც ინფლუენსერები, ადამიანები, რომელსაც აქვთ, რასაც ინფლუენსერი ნიშნავს, ამ მიმართულებით აქვთ დიდი ავტორიტეტი და ძალიან ბევრი ფოლოვერები, ჩაყავთ იმ ქვეყნებში, სადაც რომელსაც სურთ თავიანთი თავის წარდგინება, ხელახლა, refreshing images და ასე შემდეგ. Ეს იყო ირლანდიის შემთხვევაში, ეს იყო რამოდენიმე ევროპული ქვეყნის შემთხვევაში, მათ შორის გერმანიის. Და როგორი იყო ამ შემთხვევაში შედეგები და ჩვენ რას ველოდებით? Ისიც რა არის, აი შედეგები, მოდით ესე წარმოვიდგინოთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა, ალბათ დღეს ყველანი დამეთანხმებით და ეფექტური პირდაპირი გულახდილი და ნდობის გამომწვეველი არის პირადი კონტაქტი და ინფლუენსერები და ფოლოუაპერები. Ati influencerii sunt asupra cât folosesc absucetele. Iți adăm ien de bizarian, asupra cât upro meti imi bitarian. Cauși de bit gând cu bise emoțiuri, cauși de bit amiz de am influencerii sunt vidre. Și ele pot da muhtari cu sa televizor reclamii s-a întundat, pe jurnalii reclamii gas nu bise s-a întundat politicuri. Romelit sucam am gani agarari efectiv. Iți citraris, albat efecturi ikneva, magram ai am perioadă ce gansa cu mai îți dar ce bani se efecturi. Ba imi tovrom Bolbos pasi tava deva dava nebot coeti bitare vode sa cia nenze an ne bismi arx sistematura tu cura prakat mi martule bis reklam mas is mai ci deba am pidreps ასე ვთქვათ, დარწმუნებულობას იმაში, რომ ეს მიმართულება საინტერესოა და ასე ვთქვათ, ესეც იმუშავებს, მაგრამ დღევანდელ პირობებში, როდესაც არანაირი მოტივიც არ არის მსგავსი რამის კეთების, ძალიან ძნელია, ძნელი დასაჯერებელიც არის და ადამიანს უფრო პირადი შეხება და უფრო სულთან ახლოს მისვლა ჭირდება იმის გამო, რაც ყველა მთელმა მსოფლიომ ასე ვთქვათ, ჯერ არ გადაუტანია, მაგრამ რისკვე რა გარემოში ცეხლა ვცხოვრობთ. Ჩემი აზრით, აი ეს ფორმა ქვეყნის პრომოუშენის ერთ-ერთი ეფექტური იქნება და არის კიდევაც. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ახლა ჩამოვლენ დაახლოებით 15-17 ინფლუენსერი იქნება, ზოგიერთი მათგანის ფოლოუაპერების რაოდენობა არის 100,000, ზოგიერთი ერთ-ორი სელებრიტია, რომელიც მილიონი ყავს, ასე ვთქვათ. Და საინტერესო აი ამ ადამიანებს, რომელსაც უდიდესი აუდიტორია ყავთ და გამომწარები ყავთ, რას ოხოდრებთ საქართველოში? Რა უნდა ჩვენეთ და რეალურად რამდენად ეფექტიანად გამოვიყენეთ ეს პანდემიური პერიოდი იმისათვის, რომ ეს ღირსეულად დაუხვდეთ და საინტერესო კონტენტის შექმნაში დავეხმაროთ ამ ადამიანებს საქართველოს შესახებ? მე ვფიქრობ, რომ
Mă picrop rom, ძალიან ძალიან ბევრი ამეთ სული უნდა მოხდეს, რომ საქართველოს შტაბეშტილება ვერ მოახდინოს, ეს უბრალოდ თუ დავატრიალებთ ამას ყველაფერს. Ეხლა ამ წუთას როგორც გითხარით, რასელ დაგეტი არის ჩაფოსული, რასელი არის აი ამ სწორედ ამ სტელერის წარმომადგენელი, ამ ორგანიზაციის, რომელმაც ასე ვთქვათ წინა მოსამზადებელი განწყობისთვის ტრიპი ჩავატარეთ. Ის გარდა ამისა ჩვენი სტუმარია, მაგრამ პარალელურად სწორედ ამასაც უვლიდა ამ საკითხს. Sătă, mi-a găsit hrătrom, s-hadi, ahta cebulie, ahla bolod, ghea, stres, ahta dan, da, vrunde, da, hvaldi, mi-am zaureba. Da, nu, martla, zalian, suda, tu da, muvic, se, zalian, bi-mi da, am gala, pucetro, s-a hrătrom, bol, hibla, vei, are, cu smiu, hedavat, ili s-a ram, indi, da, entro, da, se șerde, ca se vestit, mi s-a orcuit, raze, metri, ahta, da, ahta cebulie, pune, privet, e se mohteba, mașina, tu de s-a ces, influencele, bi-a, va, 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 Cargi, vino, sačmeli, istoria, arhitectura, muzica, olapere. Sfata șoris, mate knebat, patara tripevi, patara turevi, madgas, cuilebat, sakatul, sfata scopul, triskenda, sfata scopul profilit, erdrian, erdrian, amistevian, magram, șemdek, amistevian, muhteba, mati șekrebada, șemdek, ide, vertul, rodi se sezonize, bačatar deba, isini, taulen, fem tripši, tahlovit, huti, rami, ani, fem tripši. Pentru că sunt ghidele, sunt nahavane. Asta este ceea ce anas practicula de atualitate. Mati, tu sari kneba, heli șam șleli, asta tot comandanti sati, magalita dan șabat cu irestrom. Nu kneba, rasa cu irestrom. Rasa cu irestrom. Kneba, da, echlot, magalita, rasis. Tripi, raselis, tripi, turi, isiari, moțcopilul, ca să zic asta, nu și are. Nu rasizo, isiari, rasari, egari, magram. Imedia, mai si zbolos, se agari kneba. Dar tu i kneba, arpeți, ca să zic, șelden, sa stu broși, rogurat, hlahteba, am sutat, ce e istu, brise, etis. Ca în rogura, pa septim, cum ar băsrați, că este turism sector, ce are și cecmili, ramdeți storia, da, adecuat uriaris, am drum de comandant, isi atistat, oi, bazala și antundeți, cobi să obiecte pe ce zgudu obis de ce seba. Mergeți pe tron, am an muahtina, absolut, am grupul legal în turismul industrial, se da zalien, zalien ga puce bule, acolo pe rira. Sam tu harot, tu rogura țarei, roședare, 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 ramoh de boda, SS, romar opilico. Tocat. Ჩაკეტილი და ოარეს ათვიქნებოდი უკეთესად. Ამის ობიექტური მარკერები არ არსებობს. Არაფერი არ ვიცი. Და ის ამთრის სეზონი რომ გავაფუჭეთ, რა მოვიგეთ ამით? Რო არ გაგვეფუჭებია და ფრთხილად გვემუშავა, როგორაც თელმა მსოფლიო მიმუშავა ზამთარში. Არ არის ქვეყანა, სადაც რასაკვირველია განსაკუთრებული წესებით პანდემიის პერიოდში ზამთრის კურორტებს არ ემუშავათ. Ერთადერთი ვიყავით ჩვენ, რომელსაც რომ დავადეთ დიდი ურდული და ამით გავაფუჭეთ ძალიან ბევრ ადამიანს, შეიძლება ცხოვრებაური იმიტომ რომ მათი მთელი შემოსავალი იყო მეორე წელია გაუწყვეტეთ ნულზე დაუყვანეთ და რა ვიცი შეიძლება ვიგასე დაუბეთ კიდე ტურისტული სეზონისთვის რეალურად გვაქვს იმის მოლოდინი რომ მაგალითად მაღალმხარჯულიანი ტურისტები ჩამოვლენ რომ გაიხსნება ასე თუ ისე ქვეყანა და საზღვრები და ანუ ჩვენ სიუჟეტშიც ვნახეთ რომ ასე თუ ისე დაიწყო მეზობელი ქვეყნებიდან უმეტესად ტურისტების შემოდინება ქვეყანაში თქვენ შემთხვევაში როგორი არის ვითარება ჩვენ შემთხვევაში მაღალმხარჯულიანი როგორც თქვენ ძანებს და ასე ვთქვათ დაინტერესებული ფოკუსირებული ჯგუფები უფრო და ადამიანთა ჯგუფები ცხადია გეგმავდნენ თავიანთ ტრიპებს მაგრამ ტურებს მაგრამ ხდება გადადება ამათ იმიტომ რომ ამის მიზეზი არა ვართ მარტო ჩვენ საქართველო და საქართველოში არსებული დღევანდელი პირობები ამის მიზეზი არის მათ ქვეყნებშიც გაურკვევლობა როგორც გაღარებს როგორც არის ჰოლანდია ინგლისი ჯერ გაურკვეველი აქვს სიტუაცია ყველაზე ყოჩაღად იქცევიან და ყველაზე ასე ვთქვათ მიზანმიმართულები არიან ცხადია იმ ქვეყნებიდან სადაც ვაქცინაცია კარგად და ეფექტურად ტარდება და ისიც რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები თუმცა ევროპის ქვეყნები რასაც ჩვენ ვაყოლს ვადევნებთ უმეტესობა ფიქრობს რომ ივლისის ბოლოს უკვე მათაც ექნება ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური და პრაქტიკული ზღვარი გადალახული ვაქცინაციის თვალსაზრისით ანუ კრიტიკული ზღვარი და დაიწყებენ მოგზაურობას მაგრამ უნდა გვახსოვდეს ისიც რომ ივლისის ბოლოს მიღებული ასე ვთქვათ გარდა
გადახა ჩვენი მოქმედებს მათ გადაწყვეტილებაზე მოგზაურობაზე მხოლოდ 2-3 თვის შემდეგ და შეიძლება ველოდოთ მათ ჩამოსვლას უფრო გვიან ვიდრე ეს ივლისი-აგვისტოა. Ну ახლა ეს ყველაფერი არის გაზოგადოებული, რადგანაც ვლაპარაკობ და გამონაკლისები როგორც არის ვიღაცა ეხლავე ჩამოვა ვიღაცა ესე თუ მისი ქვეყნიდან უშვებენ. Არის ქვეყნები საიდანაც უბრალოდ გასვლაც კი დაბლოკილია უშლიან ხელს რომ მოგზაურო. Anu imediat imi strâng zapuli, ședare bitu ca tesi sezonii, ikneba, turismi sectoris, tu sari, sam. Ședare bit rasnișnaus. Nu s-a da erčoris, talian didi shoba, imitoro, i se ertia, es doli, magram, nu s-a da erca da ošoris, didi are. Ședare bit ki, magram, nu mogu da armi da utre greba galke to. Ar arvelo, de biro izgansa cu tre rame, saxnubla, tu ca tesi sezonii, ikneba, mitumete spirueli periodi. Ar ne gonia, roșezi leba, ikus galkoli, mozraoba, da ikneba, kidu, azda, boitoba, kidu. Vă spun, magram, behar, rasva dare, teoria ta schrames, tu va dare, arapers ar niște asu. Brod, esic neba, motelva, motelva, da, vă spun, tavari, eget, argiero, motelva, da, eget. Tu zicai, eu sunt sopli, turism se organizația, rogor, ce ar niște asu, miuhe, da, odim se rom istorie și orie ta soții celi, covala ze se așine li celi, uare se lu de bion, orie ta soții de et cel, tu coin, ram de et ca cu esmolodine bida. Uare se ic neba, albat, albat, imitirom, industria zda et bancrotoba დაიწყება გამოჩდება ძალიან ბევრი კომპანია იქნება ეს თუ ასე ვთქვათ ინდუსტრიის დაეთყობათ მათ რომ აი ეს წელი წარუმატებელი შაშადელი წელი იყო კატასტროფა ანუ თუ შარშანა ესეთი პოეტრი დაცემა და ჩაშლა არ მინახია ინდუსტრიის რაღაცა ჯაჭვების ან მათი ელემენტების ასტუმროების ქსელებს ეს წელს იქნება ალბათ რა და სამწუხაროა რასაკვირველია იმიტომ რომ შაშანდელი შედეგიც იქნება და იმისი შედეგიც რომ პირველ ნახევარში სოფლიო ინდუსტრია რეალურად ტურიზმის ინდუსტრია დარჩა იგივე ფორმაში როგორც ცუდ ფორმაში. Ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის ტრადიციულად საბა გეგნაძე ტურისტული კომპანია კავკასიის ტრაველის დამფუძნებელი იყო ჩვენთან დაპირდაპირ ეთერში.